რომელი ქართველი მეცნიერი იყო ნობელის პრემიაზე წარდგენილი. საბჭოური რეპრესიების პერიოდში, როცა ვარაზაშვილების ოჯახის რამდენიმე წევრი უკვე დახვრეტილია და გადასახლებული, ექიმი პროფესორი ვასილ ვარაზი გერმანულ და შვედურ ენაზე შედგენილ ფარადს იღებს. მოხდა უპრეცედენტო ფაქტი. პირველად და დღემდე უკანასკნელად ნობელის პრემიაზე ქართველი მეცნიერი წარადგინეს. დიდად პატივცემულო ვასილ ვარაზაშვილო, ჩვენ კაროლინის სამეფო ინსტიტუტის დავალებით გვაქვს პატივი 1929 წელს მოგიწვიოთ ნობელის პრემიის მოსაპოვებლად ფიზიოლოგიისა და მედიცინის დარგში. გთხოვთ საატესტაციო დოკუმენტები გამოაგზავნოთ შემდეგი მისამართით: კაროლინის სამეფო ინსტიტუტის ნობელის კომიტეტი, სტოკჰოლმი, შვედეთი, სექტემბერი 1928 წელი.